ეს არის სტილის არხი რადიო იმედზე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად მოგესალმები დილამ შეიტობისა კიდევ ერთხელ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ბრუნდებით ჩვენ სტუმართან ერთად წარმოგიდგენთ ქალბატონ მანანა ვარადაშვილს რომელიც არის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ახალი გამოცემის შესახებ ეს არის ვახუშტი ბაგრატიონის მსოფლიო გეოგრაფია ატლასი დიდი მადლობა პირველ რიგში რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და მოდით მოგვიყევით აი ამ გამოცემის შესახებ მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მსმენელს. ჩვენ 3 ნოემბერს მოხდა წარდგინება, პრეზენტაცია აი ამ გამოცემისა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ, იმიტომ რომ ეს არის ფაქტობრივად ერთ-ერთი მცდელობა ევროპის სივრცეში ჩვენი დაბრუნების და ეს პრეზენტაცია ჩვენ დავამთხვიეთ დიპლომატიის დღეს, რომელიც 2004 წლიდან აღინიშნება საქართველოში, განათლების სამინისტროს საკონფერენციო დარბაზში. ელჩების წინაშე მოხდა აი ამ ატლასის წარდგინება და ეს არის მაღალი პოლიგრაფიული ხარისხით გამოცემული მსოფლიო გეოგრაფიის ატლასი, რომლის დედანიც ინახება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში, შიფრით A717 და გახლავთ ზომით მცირე თვითონ დედანი, მაგრამ ეს შესანიშნავი საილუსტრაციო მასალა გახლავთ და ალბათ დიდი ზომა ავირჩიეთ. არის დაწვრილებითი რუკები 27 ქვეყნის წარმომადგენელი. მოდით გადავშალოთ და ნახოთ. 1752 წელს დაასრულა ვახუშტი ბატონიშვილმა ამ ხელნაწერზე მუშაობა პეტერბურგში და გახლავთ აქ მსოფლიო გეოგრაფიის ატლასი იწყება, იქ არის ტექსტებიც, არა მხოლოდ რუკებია და იწყება ნახევარსფეროების რუკებით, რომელიც არის ჩაკეცილი და ძალიან საინტერესო სანახავია თვითონ. შემდეგ მოდის ევროპის რუკა, აი მოდით ჯერ ვნახოთ მსოფლიო გეოგრაფიის ნახევარსფეროების რუკები. აი ასეთი გახლავთ. აი ეს მოგეხმარებით, დიდი წიგნია. აი, მე მგონი კარგად უნდა გამოჩნდეს. ეს გახლავთ ნახევარსფეროების რუკა. და ამას გარდა კიდევ 26 რუკა არის ამ ატლასში მოთავსებული, აზიის ქვეყნებისაც, ევროპის ქვეყნებისაც და თან დართული აღნიშნებით კარტოგრაფიულად საკმაოდ მაღალი სიზუსტით არის შესრულებული და არის ხელით ვახუშტი ბატონიშვილის ხელით დახაზული. რაც უმნიშვნელოვანეს დოკუმენტს წარმოადგენს. ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტია, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ვახუშტი ბატონიშვილი გახდათ ვაჟი ვახტანგ მეექვსისა, რომლის საგანმანათლებლო და სამეცნიერო მოღვაწეობა შეუფასებელია ფაქტობრივად იმ დროისათვის. ჯერ კიდევ საქართველოში ყოფნისას უამრავი პოლიტიკური თავგადასავლის გადახდენისას ვახტანგ მეექვსე განაგრძობდა თავის დაუღალავ მოღვაწეობას ფაქტობრივად ყველა სამეცნიერო დარგში. ასტრონომიული იქნებოდა ეს დარგი, გეოგრაფია იქნებოდა, ისტორია, სამართალი. პირველი სახელმძღვანელო ქიმიის ფაქტობრივად სწორედ ვახტანგ მეექვსემ შექმნა. ამის შესახებ თვით ქიმიკოსთა ვიწრო წრეშიც კი ბევრმა არიცის, არა მსუ ფართო საზოგადოებამ. ჩვენს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის კოლექციაში დაცული გახლავთ ვახტანგ მეექვსის მიერ დაწერილი, შექმნილი და ვახუშტის ხელით დაწერილი, ანუ მამაშვილი რო ერთად მუშაობდნენ, ამის ესეც საინტერესო ფაქტია რა საკვირველია, დაწერილი ამბავი ქიმიის ქმნისა, სადაც აღწერილია ქიმიური ცდები, ხელნაწერი გახავთ მეცნიერულად შესწავლილი და მასში არსებული გადმოცემული ყველა ქიმიური ცდა გახავთ დადასტურებული. რაც შეეხება აი ამ გამოცემას, ეს არის ატლასი და ეს ატლასი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, თან რომელსაც ერთვის ჩანაწერები, რაც ასევე უმნიშვნელოვანესი არის და თუ ჩვენ შევადარებთ ხო აი თანამედროვეობას და იმ პერიოდში არსებულ მსოფლიო განლაგებას, როგორც გეოგრაფიულს, ასევე პოლიტიკურს, რა განსხვავებები და მსგავსებები შეგვიძლია დავიჭიროთ? ამ მსოფლიო გეოგრაფიის ატლასის შემავალი რუკების გამოფენა ჩვენ გავაკეთეთ პოსტერების მეშვეობით ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში და ძალიან დიდ ინტერესს იწვევს ხოლმე უცხოელი დამთვალიერებლები, როცა მოდიან, ისინი მიდიან თავის ქვეყნის რუკებთან ხოლმე და ეძებენ თავის ქალაქებს, თქვა თავის ქვეყნის მნიშვნელოვან ქალაქებს. ელჩების დაინტერესებასაც, რომლებიც ჩვენთან ცენტრში სტუმრობენ ხოლმე, იწვევს ეს რუკები. როგორც ამბობენ, კარტოგრაფიულად საკმაოდ ზუსტი რუკებია, იმდენად რომ თავის დროზე მაგალითად საქართველოს ატლასი, რომელიც უფრო ადრე შეადგინა ვახუშტი ბატონიშვილმა და შემდგომში ცნობილმა ფრანგმა კარტოგრაფმა დელილმა გამოსცა,
ითვლებოდა რომ იმდენად მაღალი ხარისხის რუკები იყო რომ კავკასიის უცნობი მთები უფრო ცნობილი გახდება ვიდრე ევროპის რამდენიმე ქვეყანაო პირდაპირ ასე უთითებდნენ გერმანულ გაზეთში ერთ-ერთში აი ამ გამოცემის შესახებ. ანუ იმის თქმა მინდა რომ ვახუშტი ქართველი ესე წერია იმ გაზეთში ქართველი თავადის მიერ ქართველი პრინცის მიერ შექმნილი ატლასიო. აი ამ ქართველი პრინცის მიერ შექმნილმა ატლასმა ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია კარტოგრაფთა საზოგადოებაში და შემდგომშიც ბევრი კარტოგრაფი სარგებლობდა და ვახუშტის ატლასებით. ამ ატლასითაც და საქართველოს ატლასებით, რომელიც შექმნა ორი, ჯერ მცირე ატლასი, რომლის დედანიც გახლავთ ჩვენთან დაცული ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში და საქართველოს დიდი ატლასი, რომელიც საისტორიო არქივში გახლავთ დაცული. ქალბატონმა რატომ იყო მნიშვნელოვანი, რომ აი ამ გამოცემის პრეზენტაცია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მომხდარიყო დიპლომატიის საერთაშორისო დღეს? ვფიქრობ, ქართული საზოგადოებისთვის ძალიან ცნობილი ფაქტი გახლავთ, რომ ვახტანგ მეექვსის ოჯახთან ძალიან მჭიდრო კავშირში იყო სულხან საბა ორბელიანი. სულხან საბა ორბელიანის დაბადების დღეს, 3 ნოემბერს დაწესდა ზუსტად დიპლომატიის საერთაშორისო დიპლომატიის დღე, რომელიც საქართველოში აღინიშნება, და სწორედ ამიტომ სულხან საბას დაბადების დღეს იქნა აი ამ ხელნაწერის პრეზენტაციაც. და სულხან საბა ორბელიანიც გახდა კარტოგრაფი. მან 1711 წელს ევროპიდან დაბრუნებულმა ჩამოიტანა საქართველოში იმ დროისათვის უახლესი ატლასი, რომელსაც სინგურით აქვს მისივე ხელით შესრულებული შენიშვნები. და ცხადია, რომ სულხან საბა ორბელიანი ძალიან მნიშვნელოვნად ვლიდა და შესანიშნავად გრძნობდა იმის საჭიროებას, რომ როდესაც საქართველოში და ქართლში კერძოდ იყო ძალიან რთული პოლიტიკური ვითარება და იყო სხვადასხვა აღმოსავლური ქვეყნების ძალიან დიდი ზეწოლა და საქართველო როგორც სახელმწიფო ძალიან მყიფია ამ დროს, ხო? სულხან საბა ორბელიანი და მისი გაზრდილი ვახტანგ მეექვსე ისინი თვლიდნენ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო კარტოგრაფიულად დაფიქსირებულიყო საქართველო მსოფლიო რუკაზე. აი ამით არის ეს ატლასი ძალიან მნიშვნელოვანი, რომ თუმცა ამ გეოგრაფიის ატლასში არ არის ცალკე საქართველოს რუკა გამოყოფილი, მაგრამ სამაგიეროდ ამ ატლასში, ვთქვათ, აზიის ნაწილში საქართველო მოხსენიებულია ევროპული სახელწოდებით: გეორგია ან გიორგი. რაც მნიშვნელოვანი არის, ანუ ეს არ იყო მხოლოდ სამეცნიერო გამოცემა, ეს უფრო მეტი იყო. მას აქვს პოლიტიკური მნიშვნელობაც, რასაკვირველია. რამდენად მნიშვნელოვანი არის, ჩვენ ვიცით, რომ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დაცული არის მართლაც უნიკალური დოკუმენტები და არსებობს, არ ვიცი, უნიკალური არქივი, საცავები და ასე შემდეგ. რაც ხელმისაწვდომი არის პროფესიული საზოგადოებისათვის, სამეცნიერო საზოგადოებისათვის, მაგრამ მნიშვნელოვანი არის, რომ ის უფრო ფართოდ გახდეს, ხო, ცნობილი იქნება სკოლის მოსწავლეებისთვის, სტუდენტებისთვის, როდესაც თქვენ დღეს ისაუბრეთ თქვათ ქიმიის სახელმძღვანელოს შესახებ, მივხვდი კიდევ ერთხელ, თუ რამდენი რამ არ ვიცით, ჯერ კიდევ თუ რა ინახება და როგორ შეიძლება ისტორიის შესწავლა მოხდეს ისე, რომ რა თქმა უნდა ეს ცოდნა გამოვიყენოთ შემდეგ მომავალში, ან ჩვენ საქმიანობაში და ასე შემდეგ. აი როგორ ფიქრობთ, ასეთი ტიპის გამოცემები რამდენად უწყობს და შეუწყობს ამას ხელს და რა გეგმები გაქვთ აი ამ მიმართულებით? ამ წუთას ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის საგამოფენო დარბაზში, ზუსტად ამ ღონისძიებასთან დაკავშირებით, 20 ნოემბრის ჩათვლით არის გამოფენილი სულხან საბა ორბელიანის ეპოქის სხვადასხვა ხელნაწერის ორიგინალი. ანუ იქ არის მოგზაურობები, სულხან საბასეული ევროპის მოგზაურობას პირობითი სახელწოდება, ცხადია ევროპის მოგზაურობა, არა ავტორისეული და სამწუხაროდ ავტორისეული დედანიც არ გვაქვს, მაგრამ დაახლოებით იმავე ეპოქისში გადაწერილია ასლი და ძალიან საინტერესოა, ამიტომ ჩვენ შეგვიძლია გავეცნოთ მაინც სულხან საბას შთაბეჭდილებებს, თუნდაც იმავე ეპოქაში გადაწერილი ხელნაწერიდან. გამოფენილია აგრეთვე ეგრეთ წოდებული სამოთხის კარი, ერთგვარი კატეხიზმო, კითხვა მიგებით ქრისტიანობის შემსწავლელისთვის, ასე ვთქვათ, და ეს იმავე დროს წარმოადგენს პატარა წიგნაკი გახლავთ თავისი ფორმატით, უბის წიგნაკსაც წარმოადგენს, როგორც ჩანს, იმავე დროს, იმიტომ რომ სხვა
ხატი პიშანაწერებს აწყდებით, ეს უკვე ავტოგრაფი გახლავთ სულხასაბა ორბელიანის. არის 1763 წელს ლევან ბატონიშვილის მიერ შედგენილი სოფლიოს გეოგრაფია ასევე გამოფენილი და არის კიდევ მცირე ზომის წიგნაკის ფორმატის მოგზაურობა. ეს ხელნაწერები თავისთავად უკავშირდება ისევ კარტოგრაფიას, გეოგრაფიას, მოგზაურობას, რომელიც არის სამყაროს შეცნობის და საკუთარი ქვეყნის სხვისთვის წარდგენის საშუალება და სხვა ქვეყნების გაცნობა საკუთარ თანამემამულეთათვის და ამდენად ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება საგანმანათლებლო ფაქტორს, ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში არის საგანმანათლებლო და საგამოფენო პროგრამების განყოფილება, რომელსაც მე წარმოვადგენ ამ წუთას, და ეს განყოფილება ძალიან მნიშვნელოვან საქმიანობას ეწევა პოპულარიზაციის ისა ცენტრში დაცული კოლექციებისა. თქვენ მართალი ბრძანდებით, ძალიან დიდი საგანძური ინახება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში. ჩვენი ინტელექტუალური საგანძურია ეს, ჩვენი ავთენტურობის დამადასტურებელი საგანძური და დიდი კოლექცია. მსოფლიო მასშტაბით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კოლექცია ვართ, 70,000-ზე მეტი ერთეული ინახება ჩვენს კოლექციებში 4 ფონდში და არის უძველესი ხელნაწერებიდან დაწყებული 21 საუკუნისაც კი უკვე შეგვიძლია ვთქვათ არქივები ზოგიერთი ცნობილი საზოგადო მოღვაწისა. Да, популяризацияс ჩვენ მეწევით საგანმანათლებლო პროგრამებისა და გამოფენების მეშვეობით. აი, გამოფენა, რომელიც დღე ახლა ამ წუთას ვახსენეთ, სწორედ ამ მიზანს ემსახურება. მაგრამ ცხადია, რომ არ არის ხოლმე მხოლოდ გამოფენები, არის საგანმანათლებლო პროგრამები, რომლებშიც ფართოდ არიან ჩართული საქართველოს ყველა რეგიონის მოსწავლეები და ის ჩვენთან ხდება ჩვეულებრივი რეგისტრაცია ჯგუფის და ვისაც სურს, რომ ამ გამოფენაზე მობრძანდეს, წინასწარ უნდა დარეგისტრირდეს, რომ ერთმანეთს ხელი არ შეუშალონ სამწუხაროდ, ხოლო ძალიან მცირე და ბაზი გვაქვს გამოფენისთვის და შეუძლიათ მოუბრძანდნენ და დაათვალიერონ, რომ ცხადია გიდის თანხლებით და ძალიან ბევრი რამე შეიტყონ მე-17-18 საუკუნეების საქართველოს პოლიტიკური თუ კულტურული თუ სამეცნიერო ცხოვრების. როგორი არის ინტერესი იგივე სკოლების მხრიდან, საზოგადოების მხრიდან, მოდიან თუ არა დაინტერესება, ვთქვათ, მათი პირველი რეაქცია? მე მახსოვს იაკობ გოგებაშვილი, ძალიან საინტერესო გამოფენა იყო და სკოლის მოსწავლეებისათვის ის იყო ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ხელშესახები ხდებოდა ეს ყველაფერი, რაც მათ წიგნებიდან და იგივე მასწავლებლების მოყოლილი ამბებიდან იცოდნენ. ადამიანი მოგახსენებათ, მაინც ვიზუალურ აღქმას ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს და ამიტომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია დამთვალიერებლის მოსვლა ჩვენთვის და ჩვენ ხედავთ ხოლმე ჩვენ თვალწინ დარბაზში პირველად შემოსული სახეები და როგორები გადიან ხოლმე დარბაზიდან. და ეს ჩვენც ძალიან გვიხარია და შემდგომ ისინი მუდმივი სტუმრები ხდებიან, როგორც წესი პირველად მოსული ამაზე არ ჩერდება და მოდიან კვლავ შემდეგ და შემდეგ გამოფენებზე. პედაგოგებსაც თვითონ მოყავთ მერე თავთავისი კლასები და ამის საჭიროებაც ნათლად ჩანს და ფართო საზოგადოება რო დაინტერესებული აი ამ ჩვენი ვიზიტორების რაოდენობითაც ძალიან კარგად ჩანს. და ადამიანური რესურსი, უნიკალური თანამშრომლები, უნიკალური ცოდნის თანამშრომლები, ხო, მოგეხსენებათ, რომ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სამეცნიერო ცენტრი, სადაც სოფლიო მასშტაბის მეცნიერები მუშაობენ და ფაქტია, რომ ეს ცენტრი ძალიან დიდ როლს ასრულებს ქართული საზოგადოებისთვის, აი ავთენტურობის, თვითშეგნების, ამაღლების და ზოგადად ცხადია ფართო განათლების. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებ და კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მსმენელებს, რომ ჩვენ საუბრობდით ვახუშტი ბაგრატიონის მსოფლიო გეოგრაფიის შესახებ. ეს არის ახალი გამოცემა, რომელიც ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მიერ მომზადდა და გამოიცა და ჩვენი სტუმარიო მანანა ვარადაშვილი ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი.